საღამომ შვიდობის, აი ესე მოკლედ 18 საათი 8 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში, მაგრამ ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და სულ წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმარი. მართლაც ქალაქური სიმღერების უბადლო შემსრულებელია ეს ადამიანი, ყველას ძალიან გიყვართ. დათუნა სირბილაძე, ასევე როგორც აღმოვაჩინე ეხლა მე რატომღაც სერბეთის კონსულიც გახლავთ, ბიზნესმენიც არის და მოკლედ ყველაფერი ერთად და ეს ადამიანი დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. საღამო შვიდობის, როგორ ხარ? მოგესალმები თაკო, მივესალმები ყველას. ძალიან დიდი რეგალიები. ხო, სერბეთის კონსული ყო ყველაზე მაგარი. ეხლა მე რატომღაც ხო ეხლა შევიტყვი, ბატონო, მინდოდა ძალიან რომ ექსკლუზივი სახით გამეჟღერებინა ჩვენს ეთერში, თან არ ვიცოდი მე ნამდვილად და მიხარია აი ესეთი შენი წარმატებები, თუმცა პირველ რიგში წარგადგინე როგორც ქალაქური სიმღერების უბადლო შემსრულებელი. ბრძანდები, მსმენელს ძალიან უყვარხარ, დარწმუნებული ვარ ჩვენს რადიო მსმენელებს, ვინც ახლა გვისმენს, ვინც ახლა გვიყურებს ჩვენს Facebook გვერდზე, ძალიან გაუხარდებათ შენი სტუმრობა და როგორ ახერხებ ახლა რომ დიპლომატიც იყო, შენი ცალკე ბიზნესებიც ჰქონდეს წარმოდგენილი და პლუს ის რომ სიმღერებით ჩაწერო, იაქტიურო, კონცერტებზეც მიიღო მონაწილეობა. რა ვიცი, კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის და რავი, მივესალმები ყველას. ხო, რთულია რა თქმა უნდა, ხო, თან სამივე სხვადასხვა ის არის მიმართულება რა. ერთ სფეროში ასე თქვა არ მიწევს. სხვადასხვა სფეროში ხარ წარმოდგენილი. ხო, სხვადასხვა სფერო არის, ტელეფონი რომ რეკავს, აი რადიკალურად მიწევს თემების ცვლა. და ხმის ტონალობასაც. ტონალობაც კი, ენაც, მათ შორის ენასაც ვიცვლი ხოლმე და რა ვიცი. ხო, მაგრამ ნუ საინტერესოა რა ძალიან. პირველ რიგში მადლობა ღმერთს, აი იმიტომ რომ ზოგადად მიჩვეული ვარ მე, ანუ როგორ თქვა რა, მოძრაობას რა. ესე რომ შაბათკვირა არ მიყვარს მაგალითად, იმიტომ რომ ნაკლები საქმეა და საყიდან არ მიწევს გასვლა და რაღაცა ვიგონებ ხოლმე საქმეს. დღეს აი საქართველოს ხე პრინციპში ყველა ხელოვანი აღნიშნავს, რომ სიმღერით მაინც ვერ იცხოვრებს ადამიანი და ალბათ აქედან გამომდინარეც არის ხომ ეს სამი სხვადასხვა პროფესია შენთვის, თუ უბრალოდ ეს ყველაფერი თან მოგწონს კიდეც ალბათ. იცი რა არის თაკო, სიმართლე გითხრა, არ დამიგეგმავს არც ერთი წინასწარ რომ სიმღერის გარდა, რა ალბათ სიმღერას არ დამიგეგმავს რა თქმა უნდა. ეგრე მოხდა რომ ეს ავედი სცენაზე და რაღაცნაირად კარგია რა და ძალიან დიდი мотиваცია არის ეს სიმღერაც. ზოგადად ხო იცი, შენც მომღერალი ხარ და მომღერლებს სიმღერა გვაძლევს ძალიან დიდ სტიმულს და ხალის დადებითად მოხდებით არა და რაღაცნაირად ხალისი გაქვს და მეორე უკვე მოდის ეს რაღაცა ინსპირაციები რომ იქნება ეს იქნება ეს. მაგრამ ახლა რა შეიძლება ბიზნესში, ნუ დავით თითქმის მთელი ცხოვრება ბიზნესში ვარ და ძირითადად ერთი მიმართულებით, სამშენებლო მიმართულებით იცი შენც ეს ყველაფერი და ნუ კონსულსაც შეიძლება, ნუ ძალიან იქ გისმენენ სერბეთში როგორც კონსულს, ხო, იციან ალბათ ეხა რომ ღერი და YouTube არხზე შეუძლიათ ჩაულებრივა ჩართოთ როგორ აფასებენ შენს ასე ვთქვათ შემოქმედებას და იქაც ალბათ ყავს შენი მსვენელები. იცი რა არის, ძალიან გვანან ჩვენ დინო სერბები რა, ძალიან მეგობრულები არიან, ძალიან აი ეს ოჯახის ტრადიცია აქვთ, აი რაღაცა ძალიან მაღალ დონეზე აყვანილი და ერთმორწმუნე ვართ ჩვენ სერბებიც, არიან მართლმადიდებლები, ნუ ძირითადი ნაწილი როგორც ჩვენთანა ვართ და ასე თქვა კომუნიკაციის დამყარება ძალიან მიადვილდება მაგ ადამიანებთან. ვიყავს ხშირად გიწევს ხოლმე თან იქ ჩასვლა. ნუ ეხა ძირითადად მე საქართველოში ვარ, იმიტომ რომ საქართველოში ვარ სერბეთის კონსული, იმ რესპუბლიკას წარმოადგენ. რაოდენ საკუთრის არ უნდა იყოს ზოგიცილი. კი და იცი რა, საქმიდან გამომდინარე რა, ძირითადად ფორუმები არის ხოლმე, იმიტომ რომ მე ვარ ჩვენ, ჩემი სტატუსი არის ესე იგი ტურიზმი, ბიზნესი, კულტურა, აი რაღაც უფრო ესეთ შემოქმედებითი არის, ასე ვთქვათ. პოლიტიკური თანამდებობა არ არის და ნუ მე არც მინდოდა ეს პოლიტიკური თანამდებობა და უფრო საინტერესოა ჩემთვის, რომ ახლოს არის ეს ყველაფერი ჩემთვის. იმიტომ რომ ტურიზმის მიყვარს, კულტურაც მიყვარს და ყველაფერი ერთად. ეხლა უცბად გისმენ და წარმოვიდგინე ჩვენი გადაცემის ბოლოს რო გაიშიფრება როგორი სათაურია. სულიად განსხვავებული, ანუ მომღერლობასთან ერთად რო დაიწერება ის რომ ბრძანდები დიპლომატი ელჩი და პლუს ნუ თავისთავად ელჩი რა, კონსული ეცნებათ ელჩი. ხო, ელჩი იცი რა არის, იქნება და მომავალში იყოს კიდეც როგორ ამბობენ ხოლმე, აი წამომცდასავით მიხდი, უეჭო
პირველი შემდეგი თანამდებობა უკვე იქნება. ხო, ხედავთ, ყოველ შემოდრაზე ახალი სტატუსი მოდი ვარ შენთან და შეიძლება შემდეგ სტატუსი ელჩადაც მოვიდე. და როგორ გამიხარ და მიხდი რაღაცა ისეთი ბედნიერი გაცხადებდი, რომ არ ვიცი. სანამ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, ხო, ბიზნესი როგორ ვითარდება, როგორ სიტუაცია არის. რა ვიცი, ნორმალურად ვწავლობთ, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება და კარგად არის და ну საინტერესო მე შენებლობაში ვარ და ეს სფერო ძალიან ასე ვთქვათ ბევრი წელია უკვე ამაში ვარ და ეხა ახალი მიმართულებით ვაპირებ განვითარებას დეველოპმენტის მიმართულებით მე უფრო კონსტრუქციონის მიმართულებით ვიყავ ანუ შენე მშოლო შენებელი ვიყავი და ამ ეტაპზე ვცდილობ ეხა ასე ვთქვათ მიმდინარეობს მუშაობა რო დეველოპმენტის კუთხეს განვითარებ როგორ განათლება მივიღე ახლა და როგორ ახერხებდი ამ ყველაფერს თუნდაც კოვიდის დროს ალბათ რაღაცა გარკვეული პაუზები იყო ხო ამ კოვიდის დროს ხო ყველაფერი გაჩერებული იყო საბედნიეროდ დაისვენე კარგად ვერ დაისვენე იმიტომ რომ ნუ ობიექტები რაც ქონდა ბიზნესი ასე ვთქვათ მუშაობდა და არ ქონდა იმის ფუფუნება რომ დაგვესვენა იმიტომ რომ ნუ იქ გრაფიკები გაგშენი და ასე შემდეგ და ნუ ეს ყველაფერი ერთმანეთზეა აწყობილი რაც შეეხება თვითონ ამ ძალიან კარგი პროექტი ქონდა ტურიზმის დეპარტამენტთან ერთად უნდა ჩამოგვეყანა სერბი ტურისტული კომპანიები და ვინც არიან ასე ვთქვათ დაინტერესებული რომ ამ ორ ქვეყანას შორის იყოს აქტიური ტურიზმი იმიტომ რომ არ საქართველო ანუ საქართველოში არ არის დიდი ცნობილი სერბეთის რესპუბლიკა და თავის ამ ტურისტული როგორი ცინება ტურისტული მარშრუტებით და შესაბამისად არც საქართველო არ იციან კარგად მაგრამ ამ ბოლო პერიოდში ნუ ჩვენი ელჩის დავსაბუნებით და ჩვენგან გამდინარე ჯგუფი და ჩვენი სახელმწიფოსგან სახელმწიფოებისგან გამომდინარე ძალიან ასე ვთქვათ ცნობადი გახდა უკვე და მეგობრული ურთიერთობა ჩამოყალიბდა კი ძალიან მეგობრული ურთიერთობა გვაქვს და აი იმიტომ რომ მენტალობით ძალიან გვყავართ ერთმანეთს და არ გვიჭის ურთიერთობა და მოკლედ იგეგმებოდა ძალიან დიდი ფორუმი ამ ტურისტული მიმართულებით მაგრამ ნუ კოვიდის დროს სამწუხაროდ გაუქმდა ეხა ისე მიმდინარეობს ეს მოლაპარაკებები და აუცილებლად გამოვითარდება ძალიან კარგი და აუცილებლად შემატყობინეს კარგი ნიუსი იქნება დარწმუნებული ვარ და ეხლა სიმღერის სახელწოდება დავინახე ამ ახალი სიმღერის ეს არის ალაგალაგ და ეს არის ალბათ ცნობილი სიმღერა ხო ხო ეს არის ძველი სიმღერა კი ძველი სიმღერა არის ივერია მღერა და აი როგორ მოხდა მარტო ის სიმღერა არის წარმოდგენილი არა ორი სიმღერის კოლაბორაცია გამოვიდა რა გასაგებია ეს არის ესე იგი ალაგალაგ ვინც როგორც ისი შეიძლება ყველამი ის სიმღერა და მეორე არის სიყვარული დაფრინავს აჰა სიყვარული დაფრინავს ასე ვთქვათ გაერთიანება ამ ორი სიმღერის ხო ტექსტობრივად ძალიან ოკეი და ტექსტობრივად ძალიან კარგად დაემთხვა იმიტომ რომ აქ არის ალაგალაგ წვის და მე იქ არის ზეღურულებში დაცულოს და ეს იდეა ვისე კუთვნის ეს იდეა თაკო ნუ აი იცი ხა შენ რომ ბავშვობიდან მღერიდან ნუ ჩემი ოჯახში სტუმრები მეგობრები мама ჩემი ზედა ჩემი და мама ჩემის მეგობარი არის პაპუნას ვანიძე და აი სულ ყოველთვის ჩვენთან რომ მოდიოდა გიტარაზე აი ამ სიმღერით იწყებდა და აგზელებდა მზეღრულებში დაცულა ცოტა ხوار დააგვიანე თუ კეს ბავშვობიდან მოდიოდა კი იცი რა სულ ყოველთვის მინდოდა მაგრამ აი რაღაცა ეთყობა ხო აი ხო იცი როგორ არის რა აი თუ რაღაცა იმ მომენტში შენ არ მოგივიდა რა რაღაცა ეს მუზა არის თუ სურვილი არის მე გადაიდება ხო მე გადაიდება მე გავაკეთებ თან ძართულია რა ზოგადად სიმღერის გაკეთება თვითონ ვერსიის რა ეს ვერსია ანუ ვინი მუშაობს ეს ვერსია როგორ მოხდა ნუ ეხა ძალიან ბევრი კონცერტი მქონდა ბათუმში მე გავაკეთე ძალიან სერიოზული პროგრამა დავით მაზანაშვილის ბენთან ერთად და ყველა ის შემი სიმღერა რა რომელიც ფენლა იცის გავაკეთე ბენდის თანხლებით რა ყველა მომღერლის ეხან გისმენდი თქვენ ეთერს და თქვენს თქვენ შემასტურება კი რომ ხო რომ ძალიან დიდი ფუფუნება ბენდთან ერთად კი და ყველა მომღერლის მართლა უცნებარი და სულ ყოველთვის მინდოდა რა იმიტომ რომ რაღაცნაირად სმენელთან უფრო ახლოს ხარ სიმღერასთანაც ის ადამიანები რომ უკრავენ აი იგზნობა რა ეს სხვა მუხტიმი სხვა მუხტიმი ხო რაღაცნაირად ერთიანად იხარჯება რა და რაღაცა მსმენელს უფრო მოწონს რა იმიტომ რომ დაკვირვებული ვარ ბევრი კონცერტი მქონია ხო მანამდე ისე ბენდის გარეშე და ეხა ხო იცი რა ეხა ფონოგრამაზე რაც უნდა ლაივში იმღეროს ადამიანმა ბენდი მაინც სრულიად სხვა ჟღერადობა მოდის სხვა მუხტი მოდის სხვა ენერგია მოდის და მაყურებელს თავისთავად სხვა სიამოვნებას რა თქმა უნდა იმიტომ რომ შეიძლება თვითონ კონცერტის დროს სიმღერის დროს დაიბადოს რაღაც ახალი ვერსია სრულიად სრულიად შეიძლება დაგავიწყდეს მაგრამ ეგეც ინტერესოა ხო იმიტომ რომ სხვანაირად ასე ვთქვათ შეცვალო რა და
ну ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა რაც ძალიან მიხარდა ფაქტიურად თელი ზაფხული კონცერტები მქონდა ერთ-ერთი კონცერტის ან მახსოვს რაც რომელი კონცერტის წინ რეპეტიცია მქონდა მეორე დღეს წინა დღეს გავიარე რეპეტიცია ამ ყველა სიმღერის რაც უნდა მემღერა და მეორე დღეს სახში ვარ და აი უცბად ღამემ ძინავს და უცბად აი თვალზე გახდა ალაგ-ალაგ ეგრე ეს ეგრევე ეს რაღაცა ეს და მეორე დღეს რომ მივედი ну, რა თქმა უნდა, მაზანა მიცოდა ეს სიმღერა, ბიჭებმაც იცოდნენ და თვითონ ვერსია შევქმნით ერთად. ანუ ღონისძიებაზე შეიქმნა, ღონისძიებისთვის შეიქმნა პირველ რიგში. ღონისძიებისთვის შეიქმნა, რეპეტიციაზე უბრალოდ გავაკეთეთ, ისე რომ აი თითქმის დაემთხვა რა ჩვენი ხედვა ამ სიმღერის როგორ უნდა გაკეთებულიყო და კარგი და ეს სიყვარული დაფრინავს როგორ მოხდა ამ სიმღერას. აი მაგაში აი მაგას ვამბობ რომ აი სულ ადრე ეგრე მღეროდა ეს მომჩივის მეგობარი და ძალიან კარგად ებმებოდა რა ერთმანეთს. ლოგიკურადაც იყო ტექსტიც და მელოდიურადაც და შესაბამისად მეც გამოვიტანე ეს უკვე ასე ვთქვათ სტუდიური ვარიანტად და ხო შესრულდა პირველად შესრულდა კონცერტზე კი მერე უკვე ესო შესრულდა იმ კონცერტზე რამოდენიმეჯერ გამამეორებინეს აი ალაგ-ალაგ-ალაგ და ნუ მე ყველა კონცერტზე უკვე ხალხი მაგის გამო მოდიოდა. ნუ მე აუდექი სანოს დაველაპარაკე, ძალიან დიდი მადლობა მინდა სანოს სტუდიას გადაუხადო, იმიტომ რომ აი არაჩვეულებრივად გააკეთეს. და მე სანო დაადოპე თავის როგორც იცის თვითონეს პერკუსიები რაღაცების და ძალიან შეავს და ძალიან ლამაზი გამოვიდა და მოკლედ ერიკას მინდა დიდი მადლობა უთხრა სანო სტუდიას და რა თქმა უნდა მაზანას და მის ბერს. მოკლედ ბავშვობის შემდეგ, ანუ წლების შემდეგ როგორც იქნა ჩაიწერა ამ ორი სიმღერის სინთეზი. კი, თელი ბავშვობა რაც მინდოდა შევასრულე მოკლედ ამ ადამიანების დახმარებით. ალბათ სწორედ ახლა იყო ამის დრო. შეიძლება. ყველაფერს ალბათ თავისი დრო. ალბათ ის უნდოდა რაღაც რომ დაღვინებული ხმას გემოვნებაც და ასე შემდეგ. კი, გათახმები. და სადა მოვისმენდეთ, ანუ შენ აღნიშნე ხა ბენდი ღონისძიებები საკმაოდ დატვირთულიყავი ზაფხულში და უახლეს პერიოდში რაიმე ისეთი ხომ არ არის სიმღერის მხრივ. კი ბატონო, სიმღერის მხრივ. რაც შეგვიძლია იგივე დავაანონსოთ. კი, 13 ოქტომბერს არის ოქტომბერს არა ნოემბერს, ხო? ოქტომბერს. ა მცხეთობა? მცხეთობას. ესე იგი 13 ნოემბერს არის. უცბად წავედმე ნოემბერში ვარ. მე კიდე ხო ფიქრობდი რა თქვია. ხო, აი მაგას მაგიტო გავიჭედე მეც. მოკლედ არ დავაბრიო ცმენელი 13 ოქტომბერს ტერასაზე, ბაზრის ტერასა რო არის ორბელიანზე. აჰა. არაჩვეულებრივი გარემო არის და იქ გამართება ჩემი ეს კონცერტი ბენთან ერთად, რა თქმა უნდა. შესრულდება ეს ალაგ-ალაგ აუცილებლად. ესე იგი თბილისსაც გაახარებ. კი ბატონო. შემოდგომა. და ეს ყველა სიმღერა, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ და რა ვიცი, მე მგონი ძალიან საინტერესო ვერსია გამოვიდა. საღამო იწყება 9 საათზე. 9 საათზე დაიწყება, ესე იგი. კი ბატონო, და გელოდებით ყველას, იმიტომ რომ აი რაღაცა ყველანი მონატრებულები ვართ ბათუმის მერე, არ მქონია კონცერტი. ხო და თბილისიც ახლა შემოდგომაზე ხომ უნდა. ხო, სექტემბერი დავისვენეთ ყველა, თან მიმღერეს ჩაწერები იყო მეორეს დაიწყო, ასე ვთქვათ, გადაცემა და შესაბამისად ბენც არ ეცალა და ეხლა უკვე როგორც კი მოიცალა ეგრევე დაგეგმეთ კონცერტი, იმიტომ რომ ძალიან მონატრებული. სიახლეებიც გაჟღერდება ალბათ, ხო, ამ კონცერტზე. ხო, რა თქმა უნდა, ბევრი სიახლე იქნება, ბრატ, ამ სიმღერის შესრულება არ აღწდება, იმიტომ რომ ყველა ძალიან უყვარს და ბევრი მოდის უკვე ამ სიმღერის გამო და რამოდენიმე სიმღერის ახალი ვერსია იქნება. და ეხლა ბევრი შეიყვარებს უკვე რადიო ეთერის მეშვეობითაც 13-ამდე დრო არის და კი ბატონო, თქვენი რადიო კარგად მაქვს მე დაცილი და გამოვარდი ეგრევე თქვენთან. თქვენი მეშვეობით ხალხმა რომ გაიგოს ბევრმა ადამიანმა, რომ თელი საქართველო გისმენთ და უყარხარ და არა მარტო საქართველო, ინტერნეტითაც გვისმენენ ემიგრანტებს მივესალმები აუცილებლად. ძალიან დიდი სიყვარულით, იმიტომ რომ სულ ყოველთვის მიხარია ხოლმე. მე სამწუხაროდ ბევრ ქვეყანაში არ მქონია კონცერტი, მაგრამ აი იტალიაში მქონდა და აი არ ვიცი, ეგეთი სიცხე და ეგეთი სიყვარული მე არ მიმიღია არც ერთ კონცერტზე, არც ერთ რა ვიცი რაღაცა სასწაული იყო და მათ განსაკუთრებით ენატრება საქართველო და ეს მონატრებული ხანგები. თითქოს ყველანი ერთად თაკო ვიდექით სცენაზე და ყველანი ერთად უმღეროდით. თბილისის საქართველოს რავი ერთმანეთს, აი რაც იყო ჩემი სიმღერები, ყველანი მღეროდით ერთად. ეს არ დამავიწყდება და რა ვიცი, მე ძალიან მინდა რომ რაღაცნაირად დავგეგმო რაღაცა პატარა ტურნესავით რამოდენიმე ქვეყანაში. კი, გასვლითი კონცერტები ძალიან კარგი იქნება. კი, აი ამ კორონას პერიოდში რა თქმა უნდა არ მოგვეცა ამის საშუალება, მაგრამ მე ხა აქტიურად მინდა ამაზე დავიწყო ფიქრი და აუცილებლად ჩემი მიგრანტებს მოვეფერები, სად
რაღაცა როგორ შეუძლია. გამძლეობა, ჯამთელობა და მალე საქართველოს დაბრუნება უსურვოთ მათ და დაგემშვიდობები მაშინ საუკეთესო სრულები. დიდი მადლობა რომ შემოირბინე ჩვენთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა. მოგვაწოდე ახალი სიმღერა, ეს ორივე სიმღერა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და ისიც ვიცი რომ ძალიან ლამაზად იქნება ახლა წარმოდგენილი, რომელსაც ჩვენ შეასრულებ და კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენოთ რომ 13 ოქტომბერს ორბელიანის ტერასაზე. ტერასაზე გაიმართება შენი კონცერტი. რომ 9:00-ზე ყველანი ვესწრებით. პრინციპში მე თუ ეთერი არ მექნება, დიდი სიამოვნებით. შენ სპატიჟე პირადად და ძალიან გამიხარდება თუ მოხდეთ, შემი პირადი სტუმარი იქნება. კი, აუცილებლად. თუ ეთერში არ ვიქნები, შენთან ვარ ჩათვალე და მადლობა რომ მოხდეთ. თაკო, ძალიან დიდი მადლობა შენ პირადად, ძალიან დიდი მადლობა არ დაიდარდო, ძალიან მიყვარხართ. აი, ამდენი წელია ჩვენ ერთად მოვდივართ და კიდევ ბევრი წელი ვიქნებით. კი ბატონო, დიდი მადლობა ამ სიმღერის პრემიერისთვის. შენც ასევე დიდი მადლობა და ბევრი ბევრი წარმატებები და წარმატება აი ამ სიმღერას, რომელსაც ახლა მოვისმენთ. Спасибо.